2017-2018 წლების პერიოდში ხელისუფლების მიერ პიარ სამსახურების თანამშრომლების რაოდენობა და მათი ანაზღაურებისთვის ბიუჯეტიდან გაწეული ხარჯები მზარდია. ყველაზე მეტი 73 თანამშრომელი მედიასთან საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროშია დასაქმებული. მას თავდაცვის სამინისტრო მოსდევს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში დასაქმებულთა 2018 წლის ათეულს თქვენ ახლა თქვენს ეკრანებზე ხედავთ. ამ რიცხვების ნახვისთანავე ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მართული და თითქმის ჩავარდნილი რამდენიმე პროგრამა ავტომატურად გაგვახსენდა, მაგალითად იაფი წამლების და ცეჰეპატიტის პროგრამები. ორივე ამ პროგრამასთან დაკავშირებით მთავარი განმარტება, რომელიც გვესმის, არის ის, რომ ვერ მოხერხდა საზოგადოების სათანადო ინფორმირება, რაც ამდენი პიარის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გასაოცარია. ელენე გოგბერაშვილმა 2020 წლის ბიუჯეტს ჩახედა და ახლა გაგვარკვევს სინამდვილეში, რამდენად სოციალურია სოციალურად შერაცხული საარჩევნო, მაგრამ მთავრობის მტკიცებით არა ამ მრჩევლის მოსყიდვაზე ორიენტირებული ბიუჯეტი. ელენე, გამარჯობა და გისმენთ. ელენე, გამარჯობა. რადგან ეს ორი პროგრამა ახსენე, მეც ამით დავიწყებთ. ეგრეთ წოდებული უფასო მედიკამენტების პროგრამა ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტებისთვის, რომლის ბიუჯეტი მომავალ წელს 20 მილიონიდან 10 მილიონამდე მცირდება. არაერთხელ ითქვა, რომ ამ პროგრამის ბიუჯეტის ათვისების პრობლემა იდგა, მათ შორის ნაკლები იყო ინფორმაცია მოსახლეობაშიც. ბიუჯეტის შემცირების მიზეზად ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ დაასახელა მარაგები, რის გამოც საკმარისად ჩაითვალა პროგრამის მხოლოდ 10 მილიონი ლარით დაფინანსება. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ როგორც აღმოჩნდა, ამ პროგრამის ეფექტიანობის პრობლემაა ჯანდაცვის პირველ რგოლშიც. ჯანდაცვის კომიტეტის ხელმძღვანელის ინფორმაციით, ექიმების დაინტერესების გამო არ ხდება ამ მედიკამენტების გამოწერა პაციენტებისთვის და აქაც სავარაუდოდ ცვლილებები იქნება. რაც შეეხება ცეჰეპატიტის მართვას, აქაც შემცირებულია ბიუჯეტი 11 მილიონიდან 7 მილიონ ლარამდე. მიზეზად ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ გიორგი წოწკოლაურმა ჩვენს ეთერში თქვა, რომ ბიუჯეტის 4 მილიონით შემცირება სისტემის დახვეწის ხარჯზე მოხდება. უნდა აღინიშნოს, რომ ეს პროგრამა ცხარვეზიანი იყო და ამაზე მინისტრმა ტიკარაძემ ასევე ისაუბრა პარლამენტში. თქვა, რომ ცნობადობის კუთხით იყო პრობლემები და იყო შესაბამისი მარკეტინგული სულებიც და შესაბამისად იყო ამ პროგრამის ბიუჯეტის ათვისების პრობლემაც. და ეს იმ ფონზე, ელენა, როცა ამ ყველაზე მეტი 73 პიარი სწორედ ამ სამინისტროს ყავს, რა სურათი იკვეთება სხვა პროგრამებთან მიმართებით? ელენე, 11 სამინისტროდან ჯანდაცვის სამინისტრო 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვითაც მომავალ წელს ყველაზე მხარჯავი უწყება იქნება. 2019 წლის გეგმასთან შედარებით სამინისტროს დაფინანსება 2020 წელს 378.6 მილიონი ლარით იზრდება და 4 მილიარდ 357 მილიონ ლარს შეადგენს. ამასთან, როგორც ცნობილია, 2019 წლის ბიუჯეტში ცვლილებები შედის გადამუშავებული ბიუჯეტის პროექტის მიხედვით. ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება 10 მილიონით ეზრდება, რის მიზეზადაც დევნილთა და მიგრანტთა ხელშეწყობის ღონისძიებების დაფინანსება სახელდება. რაც შეეხება ამ უწყების სხვა ძირითად პროგრამებს, სოციალური დაცვის პროგრამის მართვისთვის გამოყოფილი ბიუჯეტი თითქმის უცვლელად ნარჩუნდება და ისევე როგორც 2019 წელს, 2020-შიც 57 მილიონს შეადგენს. და ვიცით, რომ იზრდება პენსია. დიახ, მოსახლეობის საპენსიო უზრუნველყოფისთვის 2019 წელს ბიუჯეტში 1.925 მილიონი ლარია გათვალისწინებული. რაც შეეხება 2020 წლის ბიუჯეტის პროექტს, როგორც ცნობილია, საპენსიო უზრუნველყოფისთვის მომავალ წელს 2.230 მილიონი მიემართება. ამ პროგრამის ფარგლებში 1 იანვრიდან ასაკით პენსიონერები 20 ლარით გაზრდილ პენსიას აიღებენ. 1 ივლისიდან კი 70 წლის და ზევით ასაკით პენსიონერების პენსია დამატებით 30 ლარით გაიზრდება. პენსიის მატება კი ბიუჯეტს მომავალ წელს მიმდინარე წელთან შედარებით 300 მილიონით მეტი დაუჭირდება. იცვლება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის დიზაინიც. დიახ, რაც შეეხება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას, ისევე როგორც 2019 წლის ბიუჯეტის გეგმის, ასევე ცვლილებების პროექტში 2020 წელსაც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ბიუჯეტის 754 მილიონი ლარი იქნება. თუმცა მომავალი წლიდან ყველა სამედიცინო სერვისზე განხორციელდება განფასება, რაც ბიუჯეტის პროექტის ავტორების თქმით მნიშვნელოვნად შეამცირებს მოსახლეობის მიერ თანაგადახდის მოცულობას. აქ დიდი ალბათობით იგულისხმება ფას რეგულირება, რაზეც ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ პარლამენტში გამოსვლისას დაანონსა და მას შემდეგ ჯანდაცვის კომიტეტის ხელმძღვანელმა განგვიმარტა. აკაკი ზოიძის თქმით, აქ საუბარია იმაზე, რომ შეიცვლება პროგრამაში მონაწილე კომპანიების დაფინანსების სქემა და იქნება ფას წარმოქმნის ერთიანი სისტემა. შესაბამისად, კლინიკები სამედიცინო მომსახურებაზე განსხვავებულ ტარიფებს ვეღარ დაადგენენ.
სამწუხაროა, რომ სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტის კონტექსტში, როგორც მას მთავრობა უწოდებს, მხოლოდ გეგმებზე და ვარაუდებზე ვსაუბრობთ ახლა მე და შენ და ამის მთავარი მიზეზი არის ის, რომ ჯანდაცვის მინისტრი ხმას არ იღებს და არათუ ინტერვიუზე ან გადაცემაში სტუმრობაზე, გვთანხმდება მთავრობის ხდომის შემდეგ მედიასთან კომუნიკაციასაც კი თავსარიდებს. Арада მომავალ წელს ჯანდაცვის სისტემაში სხვა არაერთ ცვლილებებსაც უნდა ველოდოთ, როცა პარლამენტში მთავრობის ახალ შემადგენლობას უსმენდნენ ეკატერინე ტიკარაძემ რამდენიმე სიახლე დაანონსა. ელენე, მათ შორის საუბარია მედიკამენტების ფასების რეგულირებაზე, ასევე საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში კლინიკების მონაწილეობის შეზღუდვაზე, კლინიკებისთვის ერთიანი სატარიფო სისტემის დადგენაზე და არსებული პროგრამების დახვეწის მიზნით სხვა გადაწყვეტილებებზეც. ნახოთ, დაველოდოთ, საინტერესოა რა ხედვებს მოადგენს ახალი მინისტრი, რომელმაც 4 თვეზე მეტია ყველაზე მხარჯავი უწყება ჩაიბარა, თუმცა ამ დროის განმავლობაში მთავრობის ხდომების დასრულების შემდეგ სამწუხაროდ არ ფწყალობს და მასთან ამ დრომდე არც ინტერვიუს ჩაწერის შესაძლებლობა მოგვეცა. სხვა გზა არ ჩანს, ელენე, მართლაც უნდა დაველოდოთ, როდის ჩათვლის თავს მზად ჟურნალისტებთან სასაუბროდ ჯანდაცვის მინისტრი, თუმცა იმ ინიციატივებიდან გამომდინარე, რაც ელენე გოგბერაშვილმა ჩამოთვალა, ორი დასკვნის გაკეთება ნამდვილად შეგვიძლია. პირველი, ღარიბ ქვეყანას საყოველთაო ჯანდაცვის ტვირთის აწევა არ შეუძლია და ბუნებრივად დროთა განმავლობაში ისე უფრო მიზნობრიობისკენ გადაიხრება და არც იმდენად საყოველთაო იქნება, როგორც ამას თავიდან პირდებოდა ამომრჩეველს ქართული ოცნება. და მეორე, პიარის ნაწილში აშკარად ქარისკია უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე რაოდენობა.